ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია ენვერის გამო დაკავებული ექვსი პირი სოციალურ რეაბილიტაციას და რეპუტაციის აღდგენას ითხოვს. პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული ხუთი ბიზნესმენი და ერთი მფრინავი დღეს ბათუმში იკრიბება და უფლებადამცველ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად საგანგებო მიმართვას ავრცელებს. ისინი საკუთარ საქმეებზე გრიფით საიდუმლოს მოხსნას და ხელახალ საჯარო სასამართლო პროცესების გამართვას ითხოვენ. ენვერის საქმის მონაწილეები დარწმუნებულები არიან, რომ საქმეში დანაშაულის ნიშნები არ არსებობს. თუ კი გრიფით საიდუმლოს მოხსნის შემდეგ აღმოჩნდება, რომ საქმეში მათი დანაშაულის მტკიცებულებები არ არსებობს, ყოფილი პატიმრები პროკურორების დაჟდას მოითხოვენ. შეგახსენებთ, რომ სპეცოპერაცია ენვერის სხვადასხვა ეტაპზე 2010 წელს 15 ადამიანი დააკავეს, რომლებსაც ჯაშუშობის ბრალდებით 11-11 წელი მიუსაჯეს. ჩვენი მოთხოვნა იქნება პოლიტპატიმრებთან ერთად, რომ მოეხსნა საქმეს გრიფით საიდუმლო. ვინაიდან ყველასთვის ცნობილი გახდეს, რომ ამ საქმეში ფაქტურად არაფერი არ დევს, აგრეთვე დაისაჯოს აღნიშნულ ოპერაციაში მონაწილე დამგეგმავი პირები, ანუ პროკურატურის, უშიშროების, სამსახურის, ყველა ის მაღალჩინოსანი, რომლებმაც პატივი და ღირსება შეულახეს ამ ადამიანებს და მათი ქმედებით მოინათლნენ ისინი ქვეყნის წრებად. ჩვენი მოთხოვნა არის ერთადერთი, რომ მოიხსნას საქმიდან გრიფი საიდუმლო, ჩაატარონ სამართლიანი ღია საზოგადოებისთვის, პრესისთვის ღია სასამართლო, ხო და ნახონ და თქვან, ვიყავით ჩვენ ჯაშუშები თუ არა.